რა ტიერ ლისტებს აკეთებდი? ბიჭო, მე ურტყავ მაგით. YouTube ლიგის ფეხბურთელების. აა, ჩემი გა. და შენ სხვათა შორის ძალიან ქვემოთ დაგაყენეთ. მართლა ბიჭო? აგიტო გამოვედი მე და გაგირჭე. 1100 ისეთი გოლი გავიტანე უცნაური. შენ გაგურჭე ამან? არ იასნია. მართლა? ხო. ბიჭო, მართლა სირცხვილია მამათ მავლობაზე რო საუბრობ. აუხელა კაცები ხარ, ცოტა მოგერიგოთ რაღაცეები. კაი გოლი ხო, ნუ. არ გახსოვს 1-1-ზე რო დავრჩი და რო გამარტყა ამან ბურთი. და დავარტყე ამას მოხვდა მერე მე მოხვდა და შენ იმენა აბა როდის გამეტე შენზე ჯადო კაცი. კიდე გაგიტანე დედას ვიცა რომ შენზე ჯადო. გასაჯმენებელი ხო. შენზე ჯენზი რა შუაშია და ისა ჯადო ფეხბურთელი თუ არსებობდეს ვინმე. უკნა გახსოვს? აა ხო, რომ რატო ფეხი არ მოტეხე იქ? იმენა. ეგ თამაშია შე ჩემ. ბოროტი ბიჭო, ეგ თამაშია, მანდ გოლ გატანილი მქონდა მე. მაგრამ შენ მე მერეც გაგიტანე. რა. მე მეუბნე რა ესა რამე ეს? აბა შენი აზრით მე მეუბნება. ან მე? ობახასო ჩაჭმული იყავი რა მოუვიდაო ისე ნერვიული. მომისმინე იქ კამერებისთვის საჭირო იყო რომ იქ რაღაცები მომეჩვენებინა თორე არ მივამსი სულში. კობახ ბოდიში ძმაო მართლა აქედან რომ გავალ ბოდიშების წერილს დავტოვებ რომ არ მომადგე არ გიყურებს მაინც. მას შენ კარში მე ესე იგი YouTube ლიგაზე ხომ მაგ გატანილი ძმაო. მერე ჰამაკმა რო გააკეთა ის რაღაცა უცნაური რაღაცები რო გვეცვა მე ფაფახით აა ფაფახით კი არა და ნაბადით მაგ გოლი გატანილი შენ კარში. უყურებოდი არაფერი მან ჯოხი თორე ისე რო იყურები შე ჩემა კომბლითაც შეგეძლო გატანა და მაგარი გაგამაზული. ო და ერთხელ შენ არ იცი ვერ ხედავდი მაგას, მაგრამ მაგარი დაგინდა. და იმენა კაროჩე შენ რატომ მაგ გატანილი? სალაპარაკო გახდა რა. შენ პირიქით. სალაპარაკო გახდა. მეორე გოლი გამქონდა მე ვიღაცამ გამოიტანა, არ მახსოვს ვინ იყო თქვენი გუნდელი, კარის მხარეიდან რომ გამოიტანა. ხო, ესენი ბიჭო ბავშვები იყვნენ ისინი ყველანი ჩვენთან შედარებით. ღლაპები დარბოდნენ. იმიტომაც მოგიგეთ ბიჭებო, არ მოგიგებდით რო არ მოგეგოთ. მოგიგებდი რა. მაგ თამაშს 3-1 წავაგეთ ხო თუ რაღაც? ჩემი ბრალია ძმაო? 3-1 წავაგეთ ვერ ხო? ვეითები ხართ, რა ჩემი ბრალია, ა? 3-1 წავაგეთ ამათთან ხო? აქ არ მაგაგვიტანა მე მგონი ხო ერთი? ის რო ადგება, რა ქვია, ცოდნე ღამე რო ეღვიძება წყლის ნაცვლად ლუდს იმაშება. ცოტნე არ თამაშობდა მაგ თამაშში. რას არ თამაში კარში იდგა? არ იყო მაგ თამაში კარში. არ იყო, მაგრამ გუდიშა იდგა. გარე მოთამაშე იყო და ძალიან დიდ დროს თამაშობდა რა. YouTube. მაგარი ალღო აქვს ტატოს გოლის. მაგას ვიძახდი კაკრას იმ ვიდეოშიც, რომ მეთქი ეგეთი აი ჯადო ტიპი არ ვიცი მეთქი რა, მაგას ვიძახი კაკრას, რომ ალღო აქვს ძალიან დიდი გოლის. და არ გითქვამს ეგ შე პროჭო შენ. ძალიან კარგად მახსოვს რაც თქვი. ჩათალახო. ალღო არა ისე კი. მაგარი უმართლებსო შე ჩემ, ანუ ის კი არ თქვა რომ გოლის ალღო აქვს და რაღაცა კართან. არა, ესო, არა აი მაგარი უმართლებსო, ესეთ იღბალაო. ესეთ იღბალაო მე მეორე არ ვიციო შე ჩემა. ის კი არ უთქვი, მერე მე უთხრაი რომ მეთქი იღბალა რატო თქვი შე ჩემა. იქნებ გოლის ალღო გეთქვა, ეხლა ნახე როგორ გადააკეთა რო. გეგონება არ არის აქ შემონახო, ვერ ვნახავთ ეხლა. სიტუაცია ჭირდება ეხლა ეგრე ხვდები? ტატო მეხანძრეებთან ერთად თუ გვაქვს ფრენბურთი ნათამაშები სკოლასთან. ჰა? მეხანძრეებთან ერთად ფრენბურთი სკოლასთან არა? რა ხდება რა, რამე ფილმში არის ეგ თუ? ფილმში არა, სავარაუდოდ ისა. კი მოიანებთან რომ მიდიან, ხო იცი, ეგრე ხო არ იყავი? აა, არა, არა, რატომ უნდა ყოფილიყავი? არა, ხო არ დაგიძახეს და ვიღაცა იმას და ხო არ ითამაშე? მეხანძრეებთან შე ჩემ? არ ვიცი. აა, ვაფშე არ გავდა მაგას შენ რაც თქვი ეხლა და. რა თამაშზეა ლაპარაკი საით შეიძლება ვნახო. არა, არა, გელოდებით რომ შემოხვიდეთ, თორე უკვე არაადეკვატურ რაღაცებში გადავედი და ჯობია რომ რა ბანო?